გამარჯობა, მეგობრებო. მეორე პროდუქტს წარმოგიდგენთ ჩვენი აკადემიისას. ისევ შეგახსენებთ, რომ ძველ ლოგოს არ მიაქციოთ ყურადღება, ვინაიდან ჩვენ რებრენდინგი განვიცადეთ და აი ამ დასტაშიც არის ორი, აი ამ ნაკრებშიც არის ორი დასტა, მაგრამ სულ სხვანაირი. ამ ნაკრებს ქვია ცნობიერი პლუს ქვეცნობიერი. ქვეცნობიერი ეს არის, რა თქმა უნდა, გამოსახულებები, აგერ რამოდენიმეს გაჩვენებთ, აი ესეთი საინტერესო გამოსახულებები არის. შეგახსენებთ, რომ ბარათები არის ქვეცნობიერთან სამუშაო მეცნიერული ფსიქოლოგიური ინსტრუმენტი და აქვე არის დაფა, რომელიც ესე ქვეტექსტად ედება ხოლმე გამოსახულებებს, რომელსაც ადამიანი არჩევს. აი ეს მაგალითად, ხომ ვინ გიდა რომ გამოხვიდე პასუხი ბედნიერი. მეორესაც გაჩვენებთ, შფოთვა უმისამართო შიშია. კიდევ ერთს გაჩვენებთ, ყველას ვერ გაჩვენებთ, ვერ დავასპოილერებ. ამაში რაღაც არის, მეთანხმები. აი ასეთი საინტერესო ბარათები, ჩემი საავტორო ბარათებია, სრულად ჩემით შედგენილი და თქვენ შეგიძლიათ როგორც ცალკე დასტები შეიძინოთ, ასევე მოგზანდეთ მეტაფორულ ასოციაციური ბარათებით კონსულტირების კურსზე და ასევე შეგიძლიათ ჩვენთან აიღოთ ჩვენ სპეციალისტთან კონსულტაცია 1-საათიანი მეტაფორულ ასოციაციური ბარათებით და მიიღოთ პასუხები თქვენს კითხვებზე. გთხოვთ გააზიაროთ ეს ვიდეო, ნებისმიერი კითხვა, ნებისმიერი რითაც დაინტერესდებით, შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენი აკადემიის მესენჯერში, ინსტაგრამზე ან ფეისბუქზე და სრულ პასუხს მიიღებთ. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით მომავალ შეხვედრამდე.